ხრი ლარზემეთი და საფერავი ორზემეთი. მარინ თაცოში საკმარისია ლარზემ და ლარზემეთი. მინიმუმ 1-3 ლარი მაინც. Ну, ახლა ჩვენთან უფრო თეთრს აქვს მეტი გასავა. ხოდაც მოხდა. ალბათ მინიმუმ 2 ლარი მაინც უნდა ქონდეს თეთრს. შავისა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი შრომაა ჩადებული ვენახში. ძალიან ბევრი და ამდენად ფასით შესაბამისად უნდა იყოს კომპეტენტურად. Ну, ასე რა 2 ლარი მაინც თეთრი ვენა ბურჯენი აუცილებლად. ლარი 82 ლარი აუცილებლად. ჯერ წამლობა ვენახის და იმის დამუშავება ხო ხელი ძალიან ძვირი ჯდება და ხედან გამომდინარე ფაზით შესაბამისად უნდა იყოს. მუძლეხმა ხო უნდა აიღოს რაღაცა. შავი უნდა ყიდეს ლარი და 80, თეთრი უნდა ყიდეს ლარი და 20. აბა შეიძლება ძვირი ჯდება მაგრამ რა ვიცი. ეხა დელ ლარი ხო არა. ძღრეულობა აღარ აგინარცხებს. ლარი და 1 ლარის რო ყიდეს არაფერი. Operador de futbolismo se pone a hacer una casa de futbolista.